ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. მოკლედ აი ესეთი სტუმრიანობა ვარსკვლავცმენა ჩვენს ტალღაზე და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი, მომღერალი, მსახიობი გიორგი ცხადაძე. გიო, მოგესალმები. მოგიც მოგესალმები. ვარსკვლავცმენაში თუ მეც მიგულისხმე. აი ჩაქთვალე კი, აბა, ყველანი, ვინც მოღვაწეობს, ვინც ხელოვნებას ემსახურება. არა, რატო ხარ ესეთი თამდაბალი? მითხარი მაშინ პირველი კითხვა. ო, ეს მაქს ხოლმე მართლა ხო თამდაბლობა. მაგრამ სხვადასხვა ადამიანებს ზოგს არ გონი ვარ თავდაბალი, მაგრამ რეალურად მართლა თავდაბალი ვარ. ძირითადად უფრო ესეთი ამბიციური გონი ხარ ხოლმე? მეტნაკლებად. ხო, და ხარ, აშკარად არ ხარ, იმიტომ რომ გადაცემის მისალმების თანავე უკვე რაღაცა შენი თავდაბლობა გამოავლინე ჩვენს ეთერში. ცოტა-ცოტა, ხო, მაგრამ არა, ამბიციური ოდნა ვარ, იმიტომ რომ ჯანსაღი ამბიცია, ფიქრობ რომ ყველას უნდა კონდეს, იმიტომ რომ ამის გარეშე ალბათ ძალიან ცუდი იქნება. როგორ აღნიშნეთ ქალიშვილის პირველი დაბადების დღე? აუ, ეს დიდი ბედნიერება იყო მართლა, იმიტომ რომ სურათები ნახე, ინფორმაციებს გავეცანი ყველაფერს, მაგრამ აი ესე პირადად მინდა ახლა გუთხე მოგვიყვე. მამა რო ამბობს რაღაც თავისი შვილი, მე მართლა იმ მამების სიას მივეკუთვნები, რომელიც ძალიან მიკერძოებულია. მე მგონი ყველაზე მაგარი ჩემი შვილი მგონია და სულაც ხო იცი საკუთარი გონია, ხო, ეგრე გამოდის. როგორ ჩაიარა, როგორ გაერთო? პანდემიურად მინდა ჩვენ აღნიშნეთ ერთად სხვადასხვა ტორტიც ჩვენ გამოუცხეთ და გავუკეთეთ. თან მოუნათლეთ თავის პირველ დაბადების დღეზე. ძალიან გვინდოდა რომ აღვიღინოთ, ყველაფერი დაგეგმილი გვქონდა საღამოს სხვადასხვა ჩემ ბენთან ერთად ნოყოფილიყო ეს ყველაფერი და უახლოეს ადამიანებთან ერთად, თუმცა საკმაოდ დიდი მაჩვენებელი იყო იმ დღეს პანდემიიდან გამომდინარე და აქედან გამომდინარე რომ უსაფრთხოების გამომდინარე გადავდეთ მოკლედ და ჩავშალეთ საღამოს ამბები და ისე ეკლესიაში. თუმცა პატარა გაერთო კარგად. ძალიან კარგი. რა ხდება შენს ასე ვთქვათ თეატრში და ნუ სიმღერების მხრივ? თეატრში სეზონი დავხურეთ და სექტემბერში გავხსნით ახალ სეზონს ახალი პრემიერით. ველოდებით გასაკეთებულად დაუბრუნდით ესე იგი ჩვეულ რიტმს, ხო? იცით, ცოტა მიკვირდა და მეშინოდა მაყურებელი ისე მოვა თუ არა თეატრში იმდენად გადავეჩვიეთ ზოგადად ამას, მაგრამ იმდენი ადამიანი მოვიდა რომ აი რაღაცნაირად ეს დისტანცია გადაჩვევა და თან ალბათ ჩიშის მომენტიც არის, ხო? ნამდვილად. დისტანციაც იყო და სხვათაშორის ეს ყოველთვის შევსებული იყო რა უფლებაც ჰქონდა რომ ბილეთები გაგვეყიდა და ეხლა ფრანგულ გარნერს ვაკეთებ, გონია რომ ისე დასტრეზილები ვართ რომ ცოტა კომედია მოგიხდება, მე მგონი, და შემოდგომაზე ცოტას გავხალისდებით. ეს იქნება კომედია ფრანგული გარნირი, რომელიც იქნება ადამიანურ ურთიერთობებზე. ირაკლი გოგია არის რეჟისორი და მოკლედ ანუ ახალი სეზონი ფაქტიურად ესეთ კომედით დაიწყება, როგორც მივხვდი. რას გეგმავ ზაფხულში? ვაპირებ ძალიან წასვლას, დასვენებას, განტვირთვას. ზაფხულში გეგ ძალიან მინდა რომ დავისვენო, იმიტომ რომ აი ველოდები განსაკუთრებულად დასვენებას, თუმცა საკმაოდ მეშინია ამასაც ვიტყვი, იმიტომ რომ ვცდილობ რომ რაღაცნაირ ვერიდო ხოლმე ყოველთვის ხალხმრავლობას და ძალიან რთული ალბათ მონახო ისეთი ადგილი სადაც თან დაისვენებს და თან ხალხი არის. თან მარტო იქნები ოჯახთან ერთად დღეში სადმე. ანუ ჯერჯერობით არიცი, ანუ სადა როგორ იქნება? ალბათ ზღვაზე წავალ მაინც, იმიტომ რომ განსაკუთრებულად მიყვარს რაღაც წყალი, ძალიან ანუ ზღვა უფრო ვიდრე მთა. არა, მთა მაგრამ მაინც სხვა. თაც ძალიან მიყვარს. აი მაგაში ერთ ნუდამაბნია, ძალიან დაბნეული ვარ ხოლმე. მე მაგალითად თა და იმიტო. ანუ შენ ზღვა. აი კარგი, სიმღერა გემი. სიმღერა გემი, რომელიც ჩვენს შობლების თავა, ჩვენ ალბათ ჩვენ შობლების თავაში ერთ-ერთი ისეთი პოპულარული სიმღერა იყო. თოდაძე ასრულებდა, ივერია ასრულებდა ამ სიმღერას და ეს რომელია? იძირება გემი? საით მიდის ასე გემი. აჰა. ხა, ეხა მოვისმენთ მალე. კი, კი. ჩვენს ვერსიაში. გონი გამახსენდა. ხოდა რაღაცნაირად ამოვიზად ცა მოკლედ გოგი ცაბაძე, რომელიც მართლაც ესეთი გენიალური ქართული კომპოზიტორი და გადავწყვეტეთ რომ გაგვეკეთებინა სწორედ ეს სიმღერა, აფშილავას არის ტექსტი და ფიქრობ რომ ერთ-ერთი ესეთი საინტერესო ამბავი გამოგვი. ყოველ შემთხვევაში ექსპერიმენტია და იმედია მოეწონება ჩვენს ისე. და გიო, ეს ახალი ვერსია ვისაკუთვნის? რომ სტუდიაში დამზადდა, არანჟირებაზე ვიმუშავა. არანჟირება
გავაკე ანუ ლევან მიქელაძე სთან ერთად ჩავწერეთ უშუალოდ სიმღერა და აქედან გამომდინარე ერთად თითქმის ერთად ვიმუშავეთ რა სიმართლე გითხრა დაახლოებით ერთი დღე მეტი არ გონდა ამისთვის ძაღლ ცუდი განრიგისგან გამომდინარე და მოკლედ ისე უცებ მოხდა ყველაფერი თუმცა ფიქრობ რომ აი თავარია რომ აი ყველაზე მეტად მომწონს ის პროცესი როცა რაღაცას ახალს აკეთებ და რაღაცა რომ იქმნება ის პროცესი მართლა ძალიან მაგრამ მომწონს მითუმეტეს როცა ესეთ კომპოზიტორს ეხები და ესეთი მაგარი სიმღერა და დიდი პასუხისგებლობა თავისთავად უდიდესი პასუხისგებლობა და ლევანთან მუშაობა ერთი დიდი კომფორტია კიდე და მართლა საოცარი ადამიანია და მასთან ერთად ჩავწერეთ ვიმუშავეთ ერთ დღეში გაკეთდა ყველაფერი, ნუ რა თქმა უნდა დაბალანსებას შემდეგ ცოტა დრო დაჭირდა. ხოდა მოვისმინოთ ახლა ეს სიმღერა, სწორედ ამ სიმღერით დავასრულებ მე დღეს ჩემს გადაცემას. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მინდა ბევრი წარმატებები გისურვო და იმედი მაქვს ყველაფერი მოგვარდება და ჩვეულ რიტმს დაუბრუნდებით, უფრო მეტი აქტივობა იქნება და ბევრი საინტერესო პროექტი, რომლითაც გვესტუმრები ჩვენ, ჩვენს ჰოლდინგს და ნუ თავისთავად საინტერესო სპექტაკლები, რომლითაც წარსდგები შენი გულშემატკივრების წინაშე თეატრში. იმედი პანდემია მოგცემს ამის შესაძლებლობას. იმედი მაქვს. შინ შაქარი, ახენი ამე კაიულოპარაკი. კარგი იქნება თუ კი დავამარცხებთ ადრე თუ გვიან პანდემიას. და მოგვეცემა საშუალება იმისა, რომ აი ესე სრულფასოვნად გავაკეთოთ ის, რაც გვიყვარს, ხო? ნამდვილად. მადლობა და მადლობა თქვენ რო აქ ვარ, მადლობა პრემიერისთვის, იმედია რომ აიტაცებს ქართველი მსმენელი, იმედია რომ მოეწონება და იმედია რომ ხშირად მოგვეცემა სიახლეების გაკეთების საშუალება.